Chtěla jsem to vysam, jako prevodila jsem to vysam, že mu zipra se voda sa orlevo. Dres, Andrija, dáva ty vystřeja. Jsem Micharia, no? Meti arše i leba. Echla je maskeni, davi pane Tavida. Male unda Tavida, da vichy dat telefoni Andrija. Vaj, me jsem Micharia, no? Aj, berc, al můj dient. Aj, karari, rakuj, ja zumerši, da. Altaši vyqidit da fikrobro chemtvis bara misits viqit, o rakvia. Rakvia, kaco ganateba. Imtoro ase uqalob kholme zalien akauroba aris gadangreuli dasarechi da mteli ambebi. Imtoro gushin ramdenimes ოჯახის წევრს აწყინა რაღაცა მოწამლულები ვიყავით, არა მე კი არ ვიყავი, მე არ ვიყავ. მაგრამ აქაურობა არის მისახედი, პლუს პარტი გავაკეთე, ზლობიანობით მაინდა-მაინც წინა დღეს ზლობიო ჩავდგით დასალბობად და მომიწია რომ ზლობიო ლობიანობის გუშინ მეკეთებინა ტორტიც და მე არაფერს თავი აღარ მქონდა საღამოს დაჟე თავის კი ვერ დავიბანე, მაგრამ არა უშავს ტორტი გვაქვს უკვე ისეთი ლამაზი ტორტი გავაკეთეთ. ესე იგი, ნუ სახლის პირობებში რა თქმა უნდა, მე ხო პროფესიონალი არ ვარ, მაგრამ აუცილებლად გაჩვენებთ როგორი ტორტი გავაკეთე და ერთად მოვხვდეთ, საღამოს წავედით, ჩაურთავ აქ ნაწილს იმ ვიდეოსაც, საღამოს წავედით, ერთად ვიყიდეთ. აი ეს ფლამინგოები მეგონა რომ აი ესეთი როგორც ახატია, ეგეთ ფლამინგოები იქნებოდა შიგნა. ნახეთ როგორებია რეალობა და მოდინი ნაღებს არ გქონია ამებით. ესე იგი ამითი მოვხვდეთ, მე აი ამ ასეთი ამბით გუშინ შოკოლადი გავალვეთ. ნახეთ გავალღეთ გუშინ შოკოლადი, დავწერეთ 11 მინდოდა ფეხსერო დადგება, ისეთი იყოს, მაგრამ ეგეთი არ გამოვიდა, არა უშავს. და აი საქმე დავაცვინეთ, მე ანდრია დავწერეთ, მე სმაილი გავაკეთეთ შოკოლადისგან. მე მარშმელოები გაშემოვაკაით, გაშემო გავუკეთე ერთი ცალი კარაქი და ერთი ცალი გულშონი და მაგრამ ზან თხელი გამოვიდა კრემი, მაგრამ გულში ორი ცალი ბანანი ჩაუდა, გაცგილია ბანანი და კრემი რო გავსინჯე დილას ცოტა ჩამოწვეთებული იყო და რო გავსინჯე, ესე იგი ისეთი გემრიელი იყო ბანანის გემოიანის გულშონის ბანანის გემოთი, რაღაც ფანტასტიკური. მემორი მამო მიგდო, ესე იგი ფოტო ბავშვებისა, როცა აღნიშნავდით ანდრიას დაბადების დღეს, ჩაგისოთ სადღე 2014 წელს ბავშვების კი არა ანდრიას დაბადების დღეს. ხო და ესე იგი როგორი საყვალები იყვნენ 2014 წელს. ეხლა ძალიან საყვალები არიან მაშინ, მაგრამ მაშინ ძალიან ბავშვები იყვნენ, რა წარმოიდგინეთ. ხა 6 წლის წინ 11 წლის ხდება ანდრია, ეხა და 6 წლის წინ, ეხა ამ 11 წლის არ ხარ, 6 წელი ძალიან ბევრია, ხო? ანუ ნახევარზე მეტი დაჟე. 5 წლის რო ხდებოდა 5 ნოემბერს ეგ დაბადების დღე იყო და რა საყვარლები არიან. ოუ, რა ბედნიერებაა ეს ყველაფერი, ხალხო, რა ბედნიერებაა. საოცრება. ხო და დღეს უნდა ვიყიდოთ კიდე ეს სამწვადე. ასევე პიცა უნდა შევუკეთოთ კარფურში და კარფურში ის პოინტში ხო წავალთ ალტაში და კარფურში შევუკეთოთ პიცას. და აი ასეთი ტკბილი ამბავი გვექნება, იქ ნახეთ რა ხდება, რომ ხდები ცუდათა ხდები. გასარეცხია ესენი აქ რაც ალაგია, იქაც ნახეთ просто. მე თუ დიდებულა. შენ მომეციცავ. ხო, და აი ასეთი დღე გვექნება დღეს. ანდრია დაიბადა 4-ში ღამე. 4 რომ დამთავრდა, პირველს აკლდა 15:05 ღამე ანდრია დაიბადა. აი ასე და ესე იგი 11 წლის წინ ამ დროს ანდრია უკვე მყავდა. წარმოგიდგენიათ. თორნიკე დაიბადა პირველის 15 წუთზე ღამე და ანდრია დაიბადა პირველსო 15 წუთი ეყლდა, ეგეც ღამე. ევიტონა კიდე ხისით დაიბადა. სუხარი.
ნამ ნამ ხოდაი ასე დღე გვპირდება რომ სავსე ვიქნებიო ნახოთ როგორი მნიშვნელოვანია ფოტოების გადაღება როცა ამ მომენტში ხარ მგონია რომ ყოველთვის ყველაფერი ასე იქნება მაგრამ 5-6-10 წელიო გადის აუღურე ფოტოს იმენა გული გითხება არ იყო ჩემთვის პატარა ხარჯი ანდრიასთვის ტელეფონის პირვა მაგრამ ძალიან უნდოდა ძალიან ელოდებოდა და ვენქი ვიყიდოთ და ისეთი ბედნიერი დამაყრილე რომეტი არ შეიძლება ახაც მე ვგავიშო პირველ რიგში მე თმას რო გავიშო ბაქალავრებას მივალაგებ და მე უკვე მეთა თქვენ შეგვეძლებათ ახალი წავიჭორაოთ შუალედში და ამ შუალედის მერე უკვე შეგვეძლება რომ წავიდეთ საყიდლებზე აი ესე იწყება ჩემი დილა მეგობრებო ძალიან დიდი ბედნიერება როცა ხარ დედა და როცა ყავს შვილები უი ხო კიდე თორმიკემ ხასაღამოს ესე იგი გაიზარდნენ ჩემი შვილები და ანუ ადრე პატარები სანამ იყვნენ ან ხატებს ან რაღაც ტკბილს ან რაღაცას ჩუქნინენ ერთმანეთს და ახლა გუშინ თორნიკემ ანდრეას ფული აჩუქა ჩემნაირი სიყიდო ეს უნდოდა ანდრეასაც თურმე მე არც ვიცოდი ხოდა ფული აჩუქა მაგის აყიდელი რომ ესა იყიდე რაღაცა ერთ გული გამითხვა იმიტომ რაღაცნაირი კაცური საქციელია ძალიან და ძალიან გამიხარდა მე ამაყება და მიხარია აი თამამა შემიძლია ვთქვა რომ მე პირადად აი სხვების არ მე პირადად რაც უნდა გამეკეთებინა ცხოვრებაში გამეგრძელებინა სწავლა ვთქვა და მეყოლოდა შვილები და გამეგრძელებინა სწავლა ან მიმეღწიანების მიერ წარმატებისთვის ფულის კუთხით ვამბობ ხო ანუ ყველაფერი არაფერია იმასთან შედარებით, როცა ყავს შვილები. ანუ ამაზე მეც ერთხელ ვერაფერს ვერ გააკეთებ, რაც ამ ძიძი რომ მე გააკეთო. Ну, მე ჩემ თავზე ასე ვფიქრობ. თუმცა ჩემთვის ართული იყო, იმიტომ რომ ორსულობიდან დაწყებული ძალიან ძიმე ორსულობები მქონდა და მთელი ამბები, მაგრამ ძალიან ისეთია ტკბილი და ძვირფასი ალბათ კიდევ უფრო მეტად აი ასე მეგობრებო ახლა გავშრები და ისევ დაგიბრუნდებით თავი როგორც იქნა და ვიბანე ლა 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 ეხა მეგობრებო მე და თქვენ გვაქვს ნახეთ ნინის გაკეთებული ლობიანი რომელიც რა თქმა უნდა ყველაზე დამწვარი რომელიც იყო ის აიღო ნინი მიიმჭო ის მიყვარს უფრო და რიას აუღია შედარებით და ბრაზული დამწვარია მე შევჭამო და მე კიდე ისე დამწყდაგულიო ვეღარ დავინახე და მე კი ეგ მე დამითმეთ თქო იმიტომ რომ მე მიყვარს ძალიან ძალიან შებრაზული როა ეგ დია დამწვარდა და გულები მიყვარს მე ისე ნახევრად გამომწვარები არ მომწონ на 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 დღეს ესე იგი დიდი დღეა უღმერთო რამდენი ხალხია უკვე 2400 შემთხვევა არის და 20 ადამიანი გარდაიცვალა ბოლო 24 საათში კორონაში აღმერთო ფრთხილად იყავით მეგობრებო ფრთხილად იყავით დაიცავით რა ვიცი ყველანაირი ნორმა რაც შეიძლება და გჯეროდეს კიდე ღმერთის იმიტომ რომ ზოგ ადამიანს
საოცად მარტივად გადააქვს. ისე მარტივად, რომ ეს გიხდებიან თუ იგივე. ასე რომ ავიცი რატომ ია მაინც ეს ყავანაღეს ესენი მაქვს. ჯონ ჯლის ლიმიტი ამოწურულია ვიდეო ჩამოთან მაინც არა ჩგდუ იცით რა ნიშნავს? ჩვენი გიჟი დედა. ჩგდუ. აი ეს მეგობრებო, აი ეს. ხა, ავა გადმომივა. ყავა, ყავა, ყავა. გადავადუღე. სიგნალი ხმა მაღალი მომეცი რომ ყველამ გაიგოს. არ ვიტყვი რა იგულისხმება ხალხმა. მაინც ზოგ სუსტი ნერვები აქვს. მოცემ სიგნალზე არ მიქცეუნდა. აი. ჯონჯოლი ვის უყარ. აი. დავკრავ ფეხს მანდ გავჩდები. ლიამ ანდრიას მოუტანა 11 ისარი კიტკეტი. დაბადების დღე საჩუქრად. შეიძლება ამისთან ბავშვებს აღარ შეათ. არა, ყველა უჭამენ. ყველა გიარა მგონი ორი წამეს. აკაია. ეს ერთი ძალიან შემებლა წა. და ევასთან ვიყავი. და გუშინ საღამოსაც რო ვჭამე. მე შებრაწული ვჭამე, და შებრაწული მიყავს ძალიან. ისე გიმრიელა ვჭამე გუშინ. ფიქრობდი ნეტა ასე გმრიად ბოლოს როდის ჭამეთქო. ალობიანი კი არა ზოგადად რამე. ხავერა. ნამ ნამ. ეს უდემულია. ეს კაია. ხმერთან აგემრიელია.
მეცნიერება ჭამა რო არსებობს. ან ჩემი არის ერთ-ერთი ძალიან დიდი სიამოვნება. Ай, сами пас полапери ертат. Базарши не цавидат. Ასეთ მაგ კიდე მინდა მოგენ. ბაზარზე კიდე უნდა გავატყო. ხო და აი ასე მე თორა გემრიელ ჭამ, ისე გემრიელ ჭამ, რომ აი რა ვიცი. რა ვიცი, რა ვიცი. სამწუხაროდ რომ ნაყილი მქონდა ძალიან კაი იქნებოდა, მაგრამ გუშინ ვერ მოვახერხებდი, იმიტომ რომ აფის აღარ არის. გადავალდე ის სანაგო იცი ნაყილის ურნა. გუშინ ვერანაირად ვერ ვიყიდით, არ გამომიდოდა. გარკვეული მიზეზების და გამო ის მუკბანგი რო გადავიდა. ძალიან მინდოდა კატლეტი და ისა. ფიურე. ხოდა აქვე ჩვენთან ახლოს არის ბიობიოს ისა. ჯიხური. და მეთქი მოდი, ეს ცოტა რომ შეცივდება, მაშინ მიყვარს თავად ხო როგორ იყვარს. და მეთქი მოდი, გამოვაცხობთ ხო? მე თვითონ გავაკეთებ კატლეტებს, ხო? იცით რეცეპტით მიდევს, ხშირად ვაკეთებ ხოლმე. მაგრამ ეხლა ვიგო როდის იქნებაო და ჩქა რა გვინდაო და მოდი კატლეტი ვიყიდოთ ხო? ორნა ბიჭი ვიყიდე კატლეტი. ვიყიდეთ. ხო და რა ვიცი? ორი ადამიანი მოწამლა. ანუ ყველა შესაბამისი მოწამლის, ყველა შესაბამისი მომენტი იყო პლუს სიცხე. მე მეგონა ვირუსი არ ვიცი, მაგრამ ყველა მოწამეთ, მე მაგალითად არაფერი არ მიგრძნია. ზოდ არ გამტავა, მაგრამ მე ორი წელი შევჭამე და მე მეორე დილას კიდე ნახევარი. აი ჯერჯერობით კარგად ხარ. ხოდა, ახლა გამომდინარე გუშინდელი დღე. ფაქტობრივად პარალიზებული ვიყავით მთელი ოჯახი, საშინო ხასიათზე ვიყავ მეც. ამის გამო, ამ ინციდენტის. ხო და აი ასე. ასე იგი არ ვიცი, არ უნდა იყიდო ადამიანმა ეს ნახევარ ფაბრიკატები. არ, მაგრამ ხო უკვე 21 საუკუნეა და დრო არო ენდობოდე და ისეთი იყოს, რომ შეჭამ არ მოგწამლოს, ხო რა ვიცი, თუ მაგალ მოწამლა.
მე ჩემი თმებს ვუყურებ და პროსტა ვერ დამთქვა. აი ამდენი აქვს ხოლმე ზოგს, აი მთელ თავზე აი ამდენი თმა აქვს ხოლმე, აი ნახეთ. და მე კიდე ნახეთ. ვერმა ბედნიერებს ვერ წარმოიდგენთ, ანუ აი ხო არის რაღაცა შენია, აი გრძელი თმა ძალიან ჩემია. აი ძალიან გამოიდა და ხაუკოთ რა. დატოსტილი. ვტოსტავ და ვტოსტავ. გრაცია. ფაშა. ესეთი ამბები. თქვენ რომელი წნილი გიყვართ? არ ვიცი, მე მგონი დასავლეთში ჯონჯოლის წნილს არ ჭამენ. გამიწერეთ კომენტარებში. არ ვიცი. მე უზომოდ მიყვარს. აი უზომოდ. მოი მეღაც ხალი ავარიაში დაღუპულა. მე ავიცოდი არ მინახია მითხრეს რომ თურმე საოცარში სტრაფე დატრებდა მანქანას. ძალიან ჩქარა. უნდა თურმე წერდა ხოლმე რა. თუ ავარიაში მოუკვდებიო არ მიტირათო. ან ისეთ რომ ვიცინოდი მაგ დროსო. ისე უყარდა ადრენალინი. წარმოიდგენ პოსა. მე არ ვიცი ვინაი და თუ გაქვთ ლინკი მაჩვენეთ. სინამდვილეში მე ძალიან კარგად მესმის მისი. მეტყვი მეც ეგეთი არა ნორმალური ვარ. უზომოდ მიყვარს სიჩქარე. ოღონ დაესწროს დავდივარ ხელა. იმიტომ რომ მაქვს გაცნობიერებული სიცოცხლის მნიშვნელობა. ბავშვები წყოლია მანქანაში. გადარჩენილა მძიმეთ არიანობა რა გადარჩენილა. ჩემი აზრით თუ ძალიან გიყვარს ეგეთი რაღაცა. კი ბატონო, ანუ შენ ვერავინ არ იწუწავს, მაგრამ როცა სხვა ადამიანი გიზის ბავშვებზე ხო საერთოდ ახალ ლაპარაკობ, მაგრამ კიდეც ბავშვი არ იყოს ნებისმიერი სხვა ადამიანი როცა გიზის მაშინ ძამთხილად უნდა იყოს, იმიტომ რომ აქ შეიძლება შენ სიცოცხლეზე არის საუბარი, მაგრამ როცა სხვის სიცოცხლეზეც არის საუბარი. ანუ შენ საფრთხეებს შეუქმნა. მე ასე ვფიქრობ. და მე ბავშვი ვიყავი ძალიან მინდა და ვოცნებობდი ბაიტი მყოლოდო. მოტოციკლი. მაგრამ მე დავფიქრდი და მართალია. ამ ეგარი ბორბლებიანი კუბო. სიცოცხლე ბევრად ძვირფასია ყველაფერზე. Ну, чем здесь? А мы там?
გაცნობიერებულად ვირჩევ სიწყნარეს. Ну, წყნარად ვიღო. Უნდა ჩემ თავს ყოველთვის ვაკონტროლებ. Мы ещё тип тасуле модюан. Пикробе грувара შეიძლება ყველა სხვანაირად ყოფილიყო. Убрал დღეს თავობინე ძალიან ვაფასებ სიცოცხლეს. Мы мори мамо мигдо Facebook-ზე. Ам самзарелоში 2014 წელს ორნიკე და ანდრეის ფოტო ვაი მე საყარდებიან და გავაზიარე და ეხლა მომდის notification-ები რომ ანუ მიკომენტარებთ და წერთ და ისინი მე Facebook-ზე მყავ ხართ. ძალიან მიყვარ ხართ. Ας მიყვარს უზომოდ. აკუშე ნახე ჩელენჯი. ორი გოგო აკეთებდა. ფიქსის ახალი ტვიქსია. აი სნიტესი რო ქრისპი ხო იცით? ეგეთი ფერის ტვიქსია. მაგის ჩელენჯს პატარები რო არის 30 წელზე შეტამა. Розе отхтурში და ამბობდა რომ აი ხო შოკოლადს ჭამო ვერანაირ სიამოვნებას ვერ მიიღებო. ხოდა ჩემთან უთხარი ნინი შენე გაიქნათ კომ და ზოგჯერ წამძლებს ხოლმე სული. მაგრამ ჩელენჯები არ აკეთებ საჩემო. აი ეს რა დროზე რომ შეჭამო რაღაც რაოდენობა. კომენტომ მერტუთ მეგობრებო ყოველთვის გემრიელად. და ისე ძალიან ვიყვარ. ეს არის უზომოდ მნიშვნელოვანი. ახლა მე წავალე ვასთან. და ამ ვიდეოს შევკრავ, გაჩვენებ ბოლოში იქნება, საღამოს როგორ წავედით. მე თორნიკე და ანდრია ვიყიდეთ რაღაცები და ტორტის მოსარცავად. უი, ტორტი არ მიჩნევია. ტორტსაც გაცხენებ. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, გამოიწერეთ არქში, მაგითა კოცნით და მიყარხეთ. წინვარე დღეს გისურვებთ. დღეს განსაკუთრებული დღეა. და მე რომ მიყვარს ისეთი. ყუდრო. ჩვენ ახლა მივიდეთ მაღაზიაში. რომ ვიყიდოთ ინგრედიენტები, რომლითაც გვინდა გავაკეთოთ და გავაფორმოთ ანდრიას ტორტი. იუჰუჰუჰუ. რა თქმა უნდა, გაჩვენებთ ინგრედიენტებს და რა თქმა უნდა, გავაკეთებთ ტორტს. დავით. დავინდე. მოკლედ მეგობრებო, ვიყავით მაღაზიაში, ახლა მოვედით და აი ნახეთ რები ვიყიდეთ ჩვენი ტორტის გასაფორმებლად. ამითი ანდრიას უნდა რა 11 გავაკეთოთ. ანუ ციფრები იმის ის კი არა, ანუ სანთელიო 11 ვარ, ამ მე ძალი ბონი მინდა და ესეთი არაზოს ციფრია და მაინტერესებს ძალიან როგორია. აი კიდეც ფერები არა კონსერვანტების გარეშე ვაწერე და მეგონა ფერები იქნებოდა. ეს რაღაც ახალი ის იყო და ამ დროს და სინდრომ უნდა და
ეს ორეო ბანანი ბანანის თეთრი ტორტი და ეს ყველაფერი ზემოდან ხო ხატილის ასულო კარაკი გამოფხვიერებელი ვანილი და ვერცხლი ინგრედიენტები კვერცხი მერე კიდე განახეთ, ნახეთ რა ალმაზია. And რა გაგვიტყდა ანდრია 11. ნახეთ. აი ასეთი, ანდრიას რაც უყვართ ეს ზეფირკები. Ну, ჟელიბონი უყვარს, მაგრამ ეს ფლამინგოები, როგორც აღმოჩნდა ისეთი, ეს ორეო და გულში აქვს ძალიან ბევრი. Ну, აი კრემი გამოვიდა ისეთი, რომ ჩამოდიო და თხელი და გულში აქვს ძალიან ბევრი ბანანი და არის თანამული. რა ვიცი, ფიქრობ იმედი მაქვს გემრიელი იქნება.